რამდენად შეესაბამება ორ ქვეყანას შორის სტრატეგიულ პარტნიორობას სანქციების დაწესება და ითვალისწინებს თუ არა ამერიკა საქართველოს შორის ურთიერთობები რომელიმე ქვეყნის მხრიდან გარკვეული პირობების შესრულებას. ეს კითხვა აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც შტატების მხრიდან დაწესებულ სანქციებზე ამერიკის ელჩმა ისაუბრა და სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილებას საქართველოს ხელისუფლების ქმედებების შესაცვლელად საჭირო ხელსაწყო უწოდა. რობინ დანიგანი ცალსახად აცხადებს, რომ მიღებული კანონი, ასევე ოფიციალური თბილისის დეზინფორმაციული რიტორიკა და დასავლეთის მტრად გამოცხადება უკიდურესად შემაშფოთებელია. ელჩის განცხადებებს გამოხმაურებები უკვე მოჰყვა. მართველ გუნდში დიპლომატს დღეს არაერთხელ მიანიშნეს, რომ სტრატეგიული პარტნიორობა ურთიერთობებში სამართლიან მიდგომებს ითვალისწინებს და არა ორმაგ სტანდარტებს. მიუხედავად იმისა, რომ ცნობა საქართველოს ათობით მოქალაქისთვის სავიზო შეზღუდვების ამოქმედების შესახებ ამერიკის შეერთებული შტატებიდან 12 დღის წინ მოვიდა, ამ დრომდე კონკრეტული სახელები და გვარები არც ამერიკაში უთქვამთ და არ ამბობს არც საქართველოში მყოფი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი. რობინ დანიგანი, რომელსაც ექსკლუზიურად ინტერპრეს ნიუსი ესაუბრა, ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ამბობს მხოლოდ იმას, რომ ამერიკის ვიზის მფლობელ შეზღუდვების ქვეშ მოხვედრილ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელს განლებსა და მათთან დაახლოებულ პირებს ვიზის არავალიდურობის შესახებ უკვე ეცნობათ. უფრო ვრცლად ელჩი საუბრობს თავად ამ გადაწყვეტილების მიღების მოტივებზე, როგორც ამერიკასთან, ისე ევროკავშირთან პარტნიორული ურთიერთობების პირობებს შორის ასახელებს ხელისუფლების მხრიდან კურსის ცვლილებასაც. შედეგები, რომლებიც ხელისუფლების ქმედებებს ჩვენი მხრიდან მოყვა, არის ხელსაწყო ქმედების შესაცვლელად და არ არის განკუთვნილი საქართველოს მოსახლეობის დასასჯელად. ისინი ძალიან მიზანმიმართულია და ვიმედოვნებ, რომ ეს გაგზავნის სიგნალს იმისთვის, რომ ნეგატიური ქმედების შემობრუნება მოხდეს. ძალიან რთულია ძლიერი პარტნიორობის გაგრძელება ყველა იმ მიმართულებით, თუ ხელისუფლება მტრად განგვიხილავს და საქართველოს ხელისუფლების ზოგიერთი წევრი გაკეთებულ ზოგიერთ განცხადებაში გვახასიათებს ჩვენ და ევროკავშირს როგორც მტერს. არამს და არამს, ქალბატონოვიჩო, ჩვენ არ განგიხილავთ მტრად პირიქით. ჩვენ ხაზგასმით ვაცხადებთ, რომ ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები. ჩვენ არაერთხელ გვითხოვს ეს და მოდით ჩვენ ყველა გავაკეთოთ და მოვიქცეთ ისე, როგორც ნამდვილ სტრატეგიულ პარტნიორებს შეეფერება. ჩვენ ვითხოვთ სამართლიან და ნამდვილ მეგობრობაზე დაფუძნებულ ურთიერთობას. სხვა ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ, აბსოლუტურად. ჩვენ ვითხოვთ, რომ ორმაგი სტანდარტები ჩვენთან მიმართებაში არ იყოს დაშვებული. მაშინ როცა ამერიკის ელჩი სტრატეგიული პარტნიორობის პირობებზე საუბრობს, პირობა აქვს ქართულ მხარესაც. სამართლიანი მიდგომა ურთიერთობებში. წინააღმდეგ შემთხვევაში ქართული ოცნება ორმაგ სტანდარტებზე მიუთითებს. თანაც არამხოლოდ გამჭვირვალობის შესახებ კანონზე პარტნიორების რეაქციის კუთხით, არამედ მაგალითად ისეთ საკითხზეც, როგორიც ქვეყნისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის ანაკლიის პორტის მშენებლობა და ამ პროცესში ჩინური ინვესტიცია. ანაკლიის პორტთან დაკავშირებით სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან ორმაგი სტანდარტით მიდგომის ნიშნები მმართველმა გუნდმა დაინახა ელჩის იმავე ინტერვიუშიც, სადაც რობინ დანიგანი კრიტიკულად აფასებს ანაკლიის პორტის მშენებლობაში ჩინური მხარის ჩართულობას. უფრო ზუსტად, იმ კომპანიასთან თანამშრომლობას, რომელიც მისი თქმით დაკავშირებულია ჩინეთის კომუნისტურ პარტიასთან და არმიასთან. სამწუხაროდ არც ამერიკის და არც ევროპის კომპანიებმა არ გამოთქვეს სურვილი შესვლაზე. ეს დღეს კი არა, უკვე 10 წელზე მეტია საუბარია, კონსტიტუციაშიც არის შეტანილი, მაგრამ არ გამოთქვეს სურვილი. ახალი პორტი და გაფართოება ფოთის და ბათუმის იძენს ას იმ შემთხვევაში, თუ წამოვა ჩინური ტვირთი. კიდევ გავიმეორებ, ეს არის 800 მილიარდამდე ვაჭრობ ევროკავშირთან. თუ ჩინეთი იქნება ჩართული ამ საქმეში, ეს ნიშნავს, რომ ტვირთიც იქნება, რაც ყველაზე მთავარია, და მეორე იქნება უსაფრთხოება, რადგან იმ რეგიონში უფრო დიდი გავლენა ვიდრე ჩინეთს არავის არ აქვს. ორმაგი სტანდარტი ჩვენ მივაჩნია, რომ მითუმეტეს გლობალურ პოლიტიკაში არის ყოველდღე მიუღებელი. მაშინ როცა მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, არაერთი წამყვანი ევროპული ქვეყანა აკეთებს ყველაფერს და სულ ახლახანს მოისმინეთ, ხო, ის განცხადებები, რომ ჩინეთთან უნდა გააღრმავოს მაგალითად მოლდოვამ ურთიერთობა, განსაკუთრებით ეკონომიკის კუთხით და არა მარტო ასეთ ფონზე ჩვენ ვერ მოვისმინეთ. თუნდაც ერთი განცხადება მოლდოვასთან მიმართებაში, რომ მოლდოვასთვის ვიღაცას თითი დაიქნია და ეთქვას, რომ როგორ ასე ვთქვათ წარმოუდგენია მოლდოვას ჩინეთთან ჭიდრო ურთიერთობის ასე ვთქვათ ჩამოყალიბება.
ქართული მხარე ამერიკის ელჩის განცხადებაში ორმაგ სტანდარტზე მიუთითებს. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ჩინეთთან, მათ შორის ეკონომიკურ ურთიერთობაზე უარს არც თავად ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს. ჩინეთს გლობალურ არენაზე შეუცვლელ პარტნიორად განიხილავს ევროპაც. ეს კი დღეს საქართველოში ევროკავშირის ელჩმაც დაადასტურა. სწორედ იმ კითხვის პასუხად, რომელიც ჟურნალისტებმა მისი კოლეგა დიპლომატის განცხადების თაობაზე დაუსვეს. I will of course not comment on this. კომენტარს არ გავაკეთებ ჩემი ამერიკელი კოლეგის განცხადებას. ევროკავშირს აქვს ორი მხრივად ხელსაყრელი ურთიერთობა ჩინეთთან. ეს ურთიერთობა ვრცელდება ვაჭრობიდან კლიმატურ ცვლილებამდე სხვადასხვა სფეროზე. ჩვენ ჩინეთს განვიხილავთ შეუცვლელ პარტნიორად გლობალურ არენაზე. მაგრამ ამავდროულად ვცდილობთ ჩინეთის გავლენის რისკ ფაქტორების შემცირებას, რათა ჩვენი ეკონომიკა არ იყოს ჩინეთზე დამოკიდებული. საქართველოს გადასაწყვეტია, როგორი ურთიერთობების სურს რომელიმე ქვეყანასთან. მართალია, ევროკავშირის ელჩი პირდაპირ და ღიად საუბრობს ევროპისთვის ჩინეთთან თანამშრომლობის მნიშვნელობაზე, მაგრამ საქართველოს ჩინეთის სტრატეგიულ ურთიერთობასა თუ ანაკლიის პორტის მშენებლობის პროცესში ჩინური კომპანიის ჩართულობას მაინც პრობლემა დაფასებს ოპოზიცია. უფრო მეტიც, მაგალითად, ნაციონალური მოძრაობის ოფისში თავად პარტიის წევრებმა და მათთან ერთ პლატფორმაში გაერთიანებულმა გიორგი ვაშაძემ ექსპერტებთან სამოქალაქო საზოგადოების, ბიზნესისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლებთან ერთად იმსჯელეს ანაკლიის პორტში ჩინური ინვესტიციების ფინანსურ, ეკონომიკური და პოლიტიკური საფრთხეების თაობაზე. რობინ დანიგანის განცხადებები კი ხელისუფლებისა თუ მისი პოლიტიკის კრიტიკის მორიგ საფუძვლად იქცა ოპოზიციისთვის. მათი მხრიდან ითქვა ისიც, რომ ახლა ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გადარჩენის გზა 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგით გამოჩნდება. თუ 26 ოქტომბერს ხელისუფლება არ იცვლება, დაიუწყეთ სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკასთან. ამიტომ ეს განცხადება, რომელიც გააკეთა თავბატონმა ელჩმა, პირდაპირ კაფეო გზავნილია საქართველოს მოქალაქეებს. რა არჩევანს ვაკეთებ ჩვენ? ივანიშვილის ხელისუფლებამ ანაკლიის პორტის განვითარება ჩააბარა ჩინურ კომპანიას, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ივანიშვილის ხელისუფლების პირობებში საქართველოს ემუქრება საერთაშორისო იზოლაცია. ჩვენ არანაირი ქვეყანა არ ვიქნებოდით ამერიკის შეერთებული შტატები რო არ არსებობდეს სამყაროში, ასე შეხედეთ. და თუ დღემდე მოვაღწიეთ, არის ამ ხალხის დამსახურება ჩვენი პარტნიორების და განსაკუთრებით ამერიკელების. ხოლო ის, რასაც ჩვენ ამერიკელების მიმართ ვიჩენთ, არის აი კლასიკური უმადურობა, როგორც ასეთი. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ არსებული პოლიტიკის გაგრძელების შემთხვევაში სანქციები კვლავ მოსალოდნელია და არა მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, არამედ ევროკავშირიდანაც. ოპონენტების ამ მოლოდინებისა თუ იმედების ფონზე კი მმართველი გუნდი ხაზს უსვამს, რომ ქართული მხარე მზადაა პარტნიორებთან ყველა პრობლემურ თუ სადაო საკითხზე დისკუსიისა და მსჯელობისათვის, მაგრამ მთავარი მაინც დამოკიდებულებაა. ჩვენ საქართველოს მეორედი ხარისხის სახელმწიფო არ ვართ. მივმართავ ამერიკის ელჩს, რომ ცოტა სერიოზულად აღიქვას საქართველოს საზოგადოება და უყურებთ ჩვენ, რომ მისი ქვეყანა ცდილობს ჩინეთთან პირდაპირ ამ კომუნისტურ ჩინეთთან ჭალებში, რასაც ის უწოდებს, თორე არის ისე ქვია ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა და თუ მისთვის ჩინეთი კომუნისტურია და მიუღებელია, მისი ქვეყნის მეთაური რატო ჩადის ის, რატო ცდილობს ურთიერთობის დამყარებას და ჩვენ ამას იგივეს გვიშლის ელჩი ამას ამბობს მემუქრება ვიზის არმოცემით და მისი სახელმწიფო დეპარტამენტი აქვეყნებს დასკვნას, რომლის მიხედვითაც ჩვენი ყოველი მეორე მოქალაქე ყავს ამერიკას დასანქცირებული და ვიზა არ აქვს მიცემული. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩვენ დაჟინებით ვითხოვთ, რომ პარტნიორულ ურთიერთობისთვის მზად ვართ, ოღონდ არა ასეთი ვასალური დამოკიდებულებით და ასეთი ტონალობით, არამედ მეგობრული ურთიერთობებით. ჩვენ გვესმის ბევრი საუბარი სანქციებზე, მაგრამ ერთი კონკრეტული შემთხვევაც აქამდე არ დამდგარა. პირადად მე გასურკვილას ქონდა ძალიან მაღალი დონის შეხვედრები ამერიკის შეერთებულ შტატებში გავსი, საუბრების შემოტანა არ ადგება ჩვენი ქვეყნების მეგობრულ ურთიერთობებს, მაშინ როდესაც არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს ერთად გადასაჭრელი, მათ შორის ვიზების რეალიზაციის საკითხი იქნება პირდაპირ ფენების თუ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების. ერთის მხრივ პოლიტიკური განცხადებების, მეორეს მხრივ კი სავიზო შეზღუდვების ფონზე. უცნობია, როდის გახდება შესაძლებელი ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის ფორმატში გათვალისწინებულ სხვადასხვა საკითხზე მსჯელობა, როგორიცაა საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზების ლიბერალიზაცია, პირდაპირი ფრენები და თავისუფალი ვაჭრობა.